as otsa sami monkre, ase ti zina undegi, perse kuleba rati pichire gulia. Sakartvelos prezidenti Batori Georgi Margudashvili gogulotsa. Atimsebulo sazogadoeba, da memri gamimarto, telemaqurebrebsats, mikharia ro dges var, sakartvelos parlamentshi, sadats khedav ასეთ ერთულოვნებას, ეს არის თავრობა, ეს არის უმრავლესობა, ეს არის უმცირესობა, ყველა გაერთიანებული ვართ ერთი იდეით. მე მინდა მოგილოცოთ ეს ერთიანობა, მე მინდა მადლობა უთხრა ყველას, ვინც ჩართული იყო ამ გზელი გზის წარმატებულად გავლაში და მე მინდა მიულოცო ევროპას და ევროპელებს, პირველ რიგში ქართველებს, როგორც ევროპის შემადგენელებს, ის რომ დღეიდან ევროპა კიდევ უფრო ძლიერი, კიდევ უფრო სტაბილური და კიდევ უფრო კულტურულად მრავალფეროვანია. კიდევ ერთხელ მადლობა ყველას და გილოცავთ დღევანდელ დღეს. ამრიგად მე ხელს ვაწერ პარლამენტის დადგენილებას საქართველოსა და ევროკავშირის შორის ასოცირების შეთანხმების რატიფიცირების თაობაზე.